აჭარის მთავრობამ დღესაგნობრივი ოლიმპიადაში გამარჯვებული მოსწავლეები დააჯილდოვა. 6 პირველი, ამდენივე მეორე, 12 მესამე ადგილის პრიზიორი და 56 წარმატებული მოსწავლე აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ, აჭარის განათლებისა და ჯანდაცვის მინისტრებმა დააჯილდოვეს. საუკეთესო მაჩვენებლის მქონე 24 მოსწავლეს პერსონალური კომპიუტერები გადაეცათ, დანარჩენებს კი სიგელები და წიგნები უსახსოვრეს. დაჯილდოების ცერემონიალს შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს უფროსიც ესწრებოდა. ვალერიან თელიამ ჯილდო 5 საუკეთესო მოსწრების სკოლას გადასცა. დღესვე დიპლომირებული მოსწავლეების 21 პედაგოგიც დაჯილდოვდა. საგნობრივ ოლიმპიადაში წელს მონაწილეობას 15,458 მოსწავლე იღებდა. დაჯილდოების ცერემონიალი დღეს სიმბოლურად ნარკომანიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს დაემთხვა. თუნ ჩავატარეთ თებერვლისთვიდან ოლიმპიადა 6 საგანში მთელი აჭარის ფარგლებში სულ 15,000-ზე მეტმა ბავშვმა მიიღო. დაჯილდოვდა დღეს 24 პირველი, მეორე და მესამე ხარისხის დიპლომით ბავშვები და ეს ორი ობიექტი, ორი ღონისძიება ერთმანეთს დაუმთხრიეთ და გამოგვიდა კარგი ღონისძიება. დავაჯილდოვეთ ბავშვები პლუს პროპაგანდას უწევთ ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამარჯვება, შემდეგში უფრო დიდი წარმატებებისთვის. პირადად მე მოხარული ვიქნები, თუ ისევ გაგრძელდება ასეთი ოლიმპიადები, რადგან ეს ღონისძიებები ხელს უწყობს ბავშვებში მოტივაციის ამაღლებას.